ახლახანს მოვრჩი კონტენტის გადაღებას და მინდა გითხრათ, რომ ნოემბერში მექნება ძალიან კარგი ფასდაკლება ექსპრეს და საბაზო კურსებზე და მინდა გითხრათ, რომ სამწუხარო ამბავი არის ის, რომ მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი ადგილი დარჩენილი. ამიტომ ვისაც გინდოდათ ძალიან და ეს არის წლის ბოლო კურსი, არ დაგავიზლეთ, წლის ბოლო ნაკადი, ამიტომ ეს არის ბოლო შანსი და ასევე მინდა გითხრა, რომ ნოემბერი არის საუკეთესო თვე იმისთვის, რომ შეისწავლო ახალი პროფესია. განსაკუთრებით ღეროვანი დაგრძელება, რადგან დეკემბრის თვეში უკვე არის ძალიან დიდი მოთხოვნა ღეროვან დაგრძელებაზე და შენ როცა წინასწარ გექნება უკვე ყველაფერი შესწავლილი, ეს არის საუკეთესო შანსი, რომ მოახდინო საკუთარი თავის პოპულარიზება. ეს არის ის, რასაც ძალიან ბევრი ადამიანი არ ამხელს და არ ეუბნება, თუნდაც მოსწავლეებს. ამიტომ გირჩევ, რომ აუცილებლად გამოიყენე ეს შანსი შენს სასიკეთოდ.